მოდი მიუბრუნდეთ იმ სიტუაციას, როცა სამი მეგობარი მყავდა და მასივში სამი მეგობარი ეწერა და ერთ რაღაცას დაუკვირდეთ, რომ ყოველჯერზე როცა მიწევს ამ მეგობრების ტექსტი შექმნა, მაგალითად ახალი მეგობარი თუ დაემატა, ხო? მე თვითონ უნდა დავაკოპირო ეს ტექსტი, უნდა დავაფეისტო შემდეგ, შევცვალო ელემენტი რომელია, შევცვალო Y კოორდინატი და ასე შემდეგ. შრომატევადი საქმეა მოკლედ. ხო? და რაღაცნაირად მინდა რომ ეს განმეორებადი რაღაცა, მე თვითონ არ ვაკეცო, ხო? ანუ ავტომატურად აკეთებდეს ამას კოდი ჩემთვის, როცა ჩავამატებ ახალ ელემენტს ჩემს მასივში. იმედია გახსოვთ ციკლები, იგივე ლუპები, რომელიც ვისწავლეთ და რომელიც გამოვიყენეთ სწორედ ესეთი განმეორებადი საქმისთვის, მაგალითად ერთ მწკრივში ბევრი ძვირფასი ქვის ჩალაგებისთვის ან ბუშტების ან ასე შემდეგ. და მოდი გამოვიყენოთ მასივზე ციკლები. და სხვადასხვაგვარად აღმოაჩენთ პროგრამირებაში, რომ მართლაც მასივები და ციკლები ერთად ძალიან კარგად მუშაობენ, ძალიან ძალიან მოსახერხებელია ციკლის გამოყენება მასივის ყოველი ელემენტისთვის. ეხლა, მოდი ავდგეთ და შევქმნათ ციკლი. ამიტომ ჯერ სტანდარტულად სამ კითხვას გავცეთ პასუხი. პირველი კითხვა იქნება: რა მინდა გავიმეორო? და ამ შემთხვევაში ვიცი რაც მინდა გავიმეორო, ეს არის ტექსტ ბრძანება, რომელიც ჩემს მეგობარს წარმოაჩენს, ხო? ანუ კონკრეტულ ელემენტს ამოიღებს ჩემი მასივიდან, რომელიც შეესაბამება კონკრეტულ მეგობარს, ხო? შემდეგ მეორე კითხვა: რა მინდა რომ იცვლებოდეს? მინდა რომ იცვლებოდეს friend num და y პოზიცია. ანუ მინდა იცვლებოდეს მე რამდენი ელემენტია და y კოორდინატი და ბოლოს რამდენი ხანი ვიმეორო, უნდა ვიმეორო მანამ, სანამ ყველა მეგობარს არ ამოვწურო. ასე რომ მოდი ახლა დავიწყოთ while ციკლის გაკეთება. ჯერ გამოაცხადოთ, ანუ შევქმნათ ცვლადი friend num, რომელიც არის უბრალოდ ჯერ 0. იმიტომ რომ მინდა რომ პირველი ელემენტიდან დავიწყო ჩემი მასივის და ეს შეესაბამება სოფიას, ანუ პირველ ელემენტს ამ მასივში. ეხლა მეორე კითხვა არის: სადამდე მინდა რომ იცვლებოდეს? მანამდე, სანამ friend num ნაკლები არ იქნება my friends წერტილი length-ზე, რაც არის სიგრძე, ასე თქვა ამ მასივის, ანუ რამდენი ელემენტია ამ მასივში, ხო? ანუ რომ ამოვწურავთ, მორჩა, შეწყდება ციკლი. და ბოლოს მინდა რომ მეორდებოდეს ტექსტი, ანუ text my friend და მერე my friends და მერე ეს კვადრატული ფრჩხილი და friend num, ანუ რომელი ელემენტი მინდა ამოვიღო. და ნუ 10 იყოს x კოორდინატი, 30 y კოორდინატი. ეხლა ეს გამოვა უსასრულო ციკლი, იმიტომ რომ არაფერი არ იცვლება, რეალურად არ იცვლება friend num და ამიტომ ყოველთვის ნაკლებია my friends წერტილი length-ზე და სულ მიდის, ხო? ამიტომ friend num-ს პლუს პლუსი დავწერთ, ანუ ერთით იზრდებოდეს ყოველი იტერაციის ბოლოს, ანუ ციკლის ყოველი გაშვების ბოლოს. ეხლა როგორ იმუშავებს ეს ყველაფერი? მოდი კომენტარების გარეთ დავწერ ამას. ჯერ პირველ რიგში ჩანს რომ აშკარად ოთხივე სახელი იწერება, მაგრამ ერთმანეთზე არის გადაწერილი. ამიტომ y-იც მინდა იცვლებოდეს. მუდმივი 30 კი არ მინდა იყოს, მინდა რომ რაღაცნაირად იყოს friend num-ზე დამოკიდებული, ხო? უბრალოდ რომ იყოს friend num-ჯერ 30, კარგია, იმიტომ რომ ერთმანეთისგან გამოყოფს. მაგრამ სოფია აღმოჩნდა ეკრანზე ზემოთ, რაც არ გვაწყობს, ამიტომ მოდი დავუმატოთ კიდე 30. და მორჩა, ახლა უკვე არის ყველაფერი დალაგებული კარგად. კარგი, ახლა მოდი კარგად გავიაზროთ როგორ მუშაობს ეს ციკლი, ანუ რას აკეთებს ეს ციკლი. თქვა, ჯერ დავუმატებ, მოდი ჯერ დავუმატებ მეხუთე წევრს, თქვა, ხო? დაემატა მეხუთე წევრი და მეექვსე წევრი, თქვა. ჩვეულებრივად იმუშავა ამ ციკლმა, შეავსო, ასე ვთქვა, 5 და 6 მეგობარიც დაწერა, როცა 6 მეგობარი მყავს. რატომ გააკეთა ეგ? რა საიდან იცის რომ ექნას? იქიდან იცის რომ my friends წერტილი length შეიცვალა, იმიტომ რომ გაიზარდა მასივის ზომა, მასივის ელემენტების რაოდენობა მოიმატა. ამიტომ friend num უფრო მეტზე იცვლება. თავიდან იწყებს 0-ით, შეამოწმებს ნაკლებია თუ არა my friends წერტილი length-ზე, ანუ მასივის ელემენტების რაოდენობაზე, ცხადია 0 ნაკლებია მაგაზე. ამიტომ შედის ციკლში, იწყებს ციკლს. წერს I am texts, რომელიც არის პირველი ელემენტი ჩემი მასივის და მე კოორდინატებს 10 x კოორდინატი და 30 პლუს friend num-ჯერ, უფრო სწორედ 0-ჯერ, ანუ 30, რაც არის უბრალოდ რაც არის, ხო? 0. ესე იგი, როცა 1 სტოლი, როცა 0 სტოლი არის ნაკლებია მაგაზე და ყველაფერს შეუძლებრივად აგრძელებს. როცა 1-ით გაიზარდა, 1 გახდა. ისევ ნაკლები არის მასივის ზომაზე, ანუ ელემენტების რაოდენობაზე და ისევ აგრძელებს ციკლის გაკეთებას, ხო? ეხლა უკვე მეორე ელემენტს მოიხმობს, იმიტომ რომ 1-იანი არის და 1-იანი ინდექსი შეესაბამება მეორე ელემენტს და ასე შემდეგ. ანუ ყოველ ჯერზე, როცა my friends get the friends num გაიზრდება, შეედარება ამ მასივის ელემენტების რაოდენობას და თუ ნაკლებია მაგაზე, შევა. ასე მოიქცევა, როცა იქნება 5 სტოლიც, იმიტომ რომ 5 არის უბრალოდ რიცხვი და 6 არის ამ ელემენტების ზომა, ანუ მასივის ელემენტების ზომა. ანუ მეხუთე ინდექსზე 6 ელემენტია, ხო? ამიტომ 5 სტოლი როცა იქნება friends num, მაინც შევა და გააკეთებს ამ ყველაფერს. აი, როცა friends num 6 სტოლი გახდება, მანდ მორჩება უკვე იტერაციებს, იმიტომ რომ მე-6 ინდექსზე 7 ელემენტი უნდა იყოს და ამიტომ 6 ნაკლები არ არის 6-ზე, 6 6 სტოლია და ამიტომ არ შედის ამ ციკლში.
ხო თუ დავწერეთ ეს იგივე ფორ ციკლით, მაშინ უბრალოდ დავიწყებთ friend number-ია 0-ით, friend number ნაკლები უნდა იყოს ამ მასივის ელემენტების რაოდენობაზე იქნება შუაპირობა და ბოლო იქნება რომ friend number იცვლებოდეს 1-ით. და აი ამ ტექსტს ჩავაგდებთ ფორ ციკლში, დავხუროთ ამას და ეგ არის და ეგ. და მოდი ცოტათი შევცვლი ამ x კოორდინატს, რომ გამოჩნდეს რომ მართლაც ორივე ციკლი აკეთებს ზუსტად ერთსა და იმავეს. ესე იგი ძალიან მოსახერხებელი არის, როცა ციკლს იყენებ ამ მასივზე, იმიტომ რომ ყოველ ელემენტზე შეიძლება კოდი გაუშვა.